მოგვილოცავს ქართული კინო 105 წლისაა და ალბათ მოსალოცი უფრო ისაა, რომ როგორც იქნა დიდი ქართული ნამუშევრების შემდეგ თანამედროვე კინომაც 00-ა ნაბიჯების გადადგმა დაიწყო. ამას ბოლო დროს მომრავლებული სამამულო პრემიერებიც მოწმობს. რამოდენიმე დღის წინ კინო ამირანმა ნაწილების პრემიერას უმასპინძლა. ამჯერად ქართული კინოს იუბილეს თბილისში ორი ჩვენება დაემთხვა. მესაათი ახალგაზრდა რეჟისორის გიორგი მასხარაშვილის ნამუშევარია. სატელევიზიო რეპორტაჟის სტილში გადაღებული მხატვრული ფილმი გახმაურებულ მკვლელობათა სერიაზე მოგვითხრობს. ფილმის ჩვენებას ილია უმიშიდავეს წარით, სასწავლებელი, რომელმაც ქართული კინოს იუბილე ერთი თვის განმავლობაში ქართული კინო ჩვენებებით აღნიშნა, ფილმების სერიას სწორედ ახალგაზრდა რეჟისორის ნამუშევრით ხურავს. მინდოდა რომ სტუდენტებსაც ენახათ, აი რა კეთდება დღეს, რომ არ არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული კინო ორიენტირებული დაუშვათ მაყურებლის მხოლოდ და მხოლოდ გართობაზე, არამედ რაღაცა ფიქრისკენ და განჯისკენაც მოუწოდებს და აი ეს ფილმი, რომელიც ძალიან წააგავს სატელევიზიო რეპორტაჟს, სწორედ ფიქრისკენ და განჯისკენ მოუწოდებს და სწორედ ამიტომ გვინდოდა ჩვენ თვითონ ფილმის ჩვენება და შემდეგ რა თქმა უნდა ავტორთან შეხვედრაც და მასთან ამ თემებზე გასაუბრება. ჩემ პროფესიიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია გავიგო რა ხდება დღეს ქართულ კინოში, ამიტომ დამაინტერესა და მოვედი აქედან გამომდინარე. გეტყვით იმასაც, რომ ახალგაზრდა რეჟისორს არა მხოლოდ კინო ინდუსტრია იტაცებს. ცოტა ხნით საჯარო ბიბლიოთეკაში ჩევიარეთ, სადაც უკვე რამოდენიმე კვირა გიორგის ნახატების გამოფენა მიმდინარეობს. რაც შეეხება მესაათეს, ამ უკანასკნელში გიორგი ნაკაშიძე, დათო გოცირიძე, ლევან ბერიკაშვილი და გიორგი მეგრელიშვილი მონაწილეობენ. და კიდევ უფრო გაგვახარა იმ ფაქტმა, რომ გიორგი მეგრელიშვილის სახელი ქართული კინოს იუბილის დღეს რეჟისორის როლშიც გავიგეთ. მესაათეს განხილვიდან პირდაპირ კინოთეატრ ამირანს მივაშურეთ, სადაც გიორგი მეგრელიშვილის პირველი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის „იბრძოლე“, ანუ „Fight Till the End“ პრემიერას დავესწარით. ეს მსახიობი ცოტა ავოიე. შემდეგი ვინ არის? სცენარი დაწერილია სადღაც წელიწადია, ხო მე მგონი, თუ არ ვთები, ფილმის გადაღება მოახერხეთ 12 დღეში და მონტაჟი მოახერხეთ 14 დღეში, ნუ თავის ესე უხეშად ვიყვი დასიომკით და მონტაჟი დაჭირდა 2 თვე და 2 კვირა რა სადღაც რა, ესე და დღეს მაყურებელს შევთავაზებ ფილმს და თვითონ შეახოს როგორია თუ რა გამოგვივიდა. ძირითადად არის მეგობრობაზე. ეს არის სამ მსახიობ მეგობარზე. მე და ლაშა ვთამაშობ თავი გმირის მეგობრებს, რომლებიც ჩვენ პარალელურად ვართ ჯგუფელები და ცხოვრებაშიც მეგობრები. დიდი ხანია ერთად ვართ, ამ წლებია უკვე მეგობრობთ და შესაბამისად რეალურ ისტორიაზე რეალური ფაქტები არის, ну, არის ცხოვრებისეული ჩვეულებრივი. ფილმი გადავიდა მეგობრობაზე, სიუჟეტიც განვითარდება თავისთავად. ანუ ერთ ამოსუნთქვაზე გადავიღეთ კარგი ფილმი, მე ესე ვთვლი. ფილმის რეჟისორი და სცენარის ავტორი თავად გიორგი მეგრელიშვილია. მსახიობი ნამუშევარში ერთ-ერთ როლს თავადაც ასრულებს. ოდნავ აგრესიული სახელის მიუხედავად გეტყვით, რომ ნამუშევარი სამი მეგობრის ისტორიას მოგვითხრობს, რომლებიც თავის გატანას ცდილობენ. მთავარი გმირი კი ცივი გონებით მიდის სიკვდილზე. იბრძოლე ქვია ფილმს, მაგრამ სიყვარულიც გვაქვს. კიდე გვაქვს რაღაცეები, რაც რასაც ნახავს მაყურებელი. ყველაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს მოკლე შინაარსი გამოა. ყველაზე მაგარი ადამიანებისთანაც ხონია, ანუ ეს შეხება პირველი ფილმი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ მსახიობი და რეჟისორი მართლა პირველად მოხდა. ფაქტია, რომ ჩემეთრე თამამა თქვა, რომ მისი მოსწავლე ვარ და გამოსდა ჩავაბარე. თუ კი ოდესმე კიდე გადაწყვიტავს, რომ მე ვითანამშრომლო ქანა. ეს იქნება ნაბიჯი იმისა, რომ მეორეჯერ უნდა ავიღო კამერა ხელში თუ არა, ნახო. ჩიცნობულ ქართულ თანავარსკვლავედთან ერთად დამწყები მსახიობები და სპორტსმენები მონაწილეობენ. გეტყვით იმასაც, რომ ნამუშევრისთვის ბრძოლის სცენების დათმაში დიდი როლი კარატის ფედერაციამ შეასრულა. ძალიან საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე, ეს იყო პირველი შეხება კინემატოგრაფიასთან და თვითონ აი ამ სიუჟეტმაც, თვითონ რეჟისორის ჩანაფიქრმაც იმდენად დაგვაინტერესა და იმდენად აი ესეთ როგორ გითხრათ, რომ აი იმდენად ღრმად დაიწყეს ჩაძიება აი ამ ყველაფერში, რომ რა თქმა უნდა, ახლა მომავალ აი ესე თუ იქნება ისე აი შემოქმედებითი ჯგუფიდან ისე აი ესეთი გამოძახილი და თუ იქნება ისე მოთხოვა მომავალი თანამშრომლებში, ჩვენ ზათვა ვიტყვი ერთს, რომ გადარჩენაზე არის, ამ დროზე არის, რომ იბრძოლო
იომო და გადარჩე და იბრძოლოს სიცოცხლისთვის. მაყურებელს ფილმის კადრები კაბუს მუსიკალურ ვიდეორგოლში უკვე ნანახი ექნება. თუმცა ხას გავუსვამთ იმას, რომ სეგმენტის ასაკი შეზღუდული არაა და ნამუშევრის სახელი ნუ დაგაბნევთ. თამამად შეგიძლია ჩვენებაზე თქვენი შვილებიც მიიყვანოთ. როგორც რეჟისორი ამბობს, ისინი მეგობრობის შესახებ ბევრ მნიშვნელოვან რამს ისწავლიან. ესეთი მაგარი სახლი ჯერ არ ქონია.